ქვეყნის მთავარ ეთერში. საქართველოს, უკრაინისა და თურქეთის ერთობლივი ისტორიული ფილმი. ეცადე ხაჯიბეის ციხესიმაგრემდე მიაღწიო. მე-18 საუკუნე. ხაჯიბეის ციხესიმაგრის უკანასკნელი დღე. რუსეთ-თურქეთის ბრძოლა და ამ ბრძოლაში მოქცეული სიყვარული. ძალიან დავიხანე. მინდა რომ ჩემგან სახსოვრად გქონდეს. რომლის ბედიც ბრძოლის ბედსაც გადაწყვეტს. იქნებ წერილი იმაზე მეტყველებს, რომ მოღალატე ხარ. და ისტორია, რომელიც სისხლით იწერება. კვირას, 2 მაისს, 22 საათსა და 30 წუთზე. თოკები დაჭიმეთ. ირაკლი მარუაშვილი. აქ ვენახის გაშენება მინდა. მირზა პაპუნა დავით აიასთან ავტორობით შექმნილ ფილმში. ჰაჯიბეის ციხესიმაგრე. თავარზე.